როგორ თემა იყო, მაშინ ვხედავდი ეს ხელოვნური, უკვე წამოვიდა ეს OpenAI, უკვე ყველამ დავაწერინეთ თითო ლექსი, ხო? თითო ლექსი, პირველი რომ ყველამ ლექსი დააწერინეთ. ლექსი დავაწერინეთ. ხო და უკვე ვხედავდი რომ რაღაც საინტერესო ხდება და ამათ ჯერ კიდევ გეიმებზე უფრო მეტს ყიდდნენ, ანუ თამაშებზე მეტ GPU-ს ყიდდნენ თამაშებისთვის, ვიდრე ამისთვის, მაგრამ ეს იზრდება და ჩვეულებრივ ის გავაკეთე ბეთი, რომ ხელოვნური ინტელექტი ვინაიდან იზრდება და ვინაიდან ასე პოპულარულია და ასე არის აგორებული და საერთოდ არ გავს bubbles. ხო. ესენი მაგრა გაფრინდებიან. მაგას ეძახი story based, ანუ ესენი story, ანუ ამბავი, ესე რაღაცნაირი ხო, ამბავი, მისი ისტორია რა არის, რომ იქნება ყოველთვის იქნება forefront-ერი ინოვაციის ამ GPU-ებში, იმიტომ რომ ყოველთვის ყველაზე მაგარი იყო. NVIDIA. ხო, ვერავინ ვერ გაუწევს კონკურენციას და ექნება მაღალი market share-ი, რასაც ამტკიცებს კიდეც იმის მერე 7 წელიწადია და მოთხოვნა მის პროდუქტზე იქნება.